მოგესალმებით ყველას, სხდომას გახსნათ ვაცხადებ, მარტივ პროცესს, მიიღებენ მონაწილეობას თეატრალურ პროცესზე განაგებას. ბატონ თემო, დღეს თქვენ ადვოკატის გარეშე ხართ წარმოდგენილი, თანახმა ხარდებარა, დევანდელი სხდომა გაგრძელდეს, თქვენი ადვოკატის მონაწილეობის გარეშე. გავაგრძელოთ და ზრდიმობილები ლაპარაკობ და ჩვენ როგორ გავაგრძელებთ, იმიტომ რომ სულ ასევე გავაგრძელებთ. კარგი, ჩვენ მოვლევთ დაცვის მხარეს მკითხულებებს, დაცვის მხარე მოახსენეთ სასამართლოს, რას ვიკვლევთ დღეს. მანამდე როგორც დავლაპარაკებით ბატონ მიქელს. ესე იგი, ეს ცოტა. მიესალმები ნაზ და მათ ფუტკარეძის პირველ რიგში და მიგესურვოთ ჯერდი ჩვენი სამძიმარი არქაროსულსა გამოხატავს ვერ მოასწრებით, ვერ მოახერხებს საქართველოს მეორე ისურვებ დაუცილებლად გამარჯვებას ყველა ჩვენგანს უსურვებ გამარჯვებას. დღეს არის საქმე, რომელიც ეხება ეგრეთ წოდებულ ბიჭატების საქმე, რომელიც შევახსენოთ ყველა სულ რამდენიმე თვის წინ ბათუმში, სწორედ იმ ბათუმში, საიდანაც არიან მათე და ლაზი, დაიხსნა ჩემი ახლო მეგობრის, ალბათ ყველაზე ახლო მეგობრის, მათე ერთ-ერთი, რომელიც ყავდა პოლიტიკაში, ლეხ კაჩინსკის ძეგლი. დღემდე ყველა პოლონელს ახსოვს, როგორ ჩავედი ლეხ კაჩინსკის დასვენებაში, მე ვიყავი ერთადერთი ანა ოჯახის წევრი, ვინც დაესწრო უშუალოდ დაკრძალვის ცერემონიას, თვითონ ყავილის სასახლის ქვემოთ სპეციალური ადგილია. და ეს საქმე, ეს ეპიზოდი ჩადებულია ბიჭაკების საქმეში და ამისთვისაც
აპირებული 15 წელი გამოსაჭო. ამაზე მეტი აბსურდისტია თუ სოფლიოში იშვიათად ვინმეს ულახავს. ძეგლებს უხსნიან კაჩესკის. ბებო კაჩესკის ჩასულს გამო, რაც თერმოპოლელებმა იცის ეს ისტორია, მიპირებულ გამიგრძელებულ ვარდა. ამის გარდა მე დარწმუნებული ვარ, მოსალოდ თქვენც უყურებთ ფილმს ხალხის მსახური ჟელესკის მონაწილეობით. გუშტას სერიაში ყველა თქვა იმაზე, რომ სააკაშვილი 11-ჯერ შეამცირა გადასახადები და უფრო სწორად შეამცირა გადასახადები 11-ჯერ გაზარდა ბიუჯეტი. მე გავზარდე ბიუჯეტი და ამ ბიუჯეტის ფრანგოს მე დაეგვირა. ზელენსკის ფილმი დაფუძნებულია ბევრწილად, როგორც თვითონ სცენარისტმა მითხრა, ჩემი პრეზიდენტობის ეტაპებს და წარმოიდგინეთ რამდენიმე წელიწადში ზელენსკი რომ გადაწყვიტა უთხრა, რომ მელენაროში შენი ქვეყანა გადაარჩინე, ის მაისური რომ გეცვა, ის არის ფულის გადახარჯვა. მაგრამ მე აქ ამაზე სასაუბროთ არავარ. მე მინდა მიუსამდინო ქართველ მებრძოლებს, რომელთაც სამივეს ვიცნობდი განსაკუთრებით ბახვაჩი ქოპავას, რომელიც არაერთხელ ჩემთან სახლში ელამპოფი კიევში განსაკუთრებით. ბრაში გაჭირდა ჩემი ახლო მეგობარი, ჩემი პირადი დაცვის ოფიცერი გიორგი ტუპალაშვილი დაჭრილი ყოფილა. ეს არის ერთ-ერთი შემქმნელი ამ პოლკის აზოვის, მე ისიც იცავს მარიუპოლს. ამ ყველა ადამიანს ჰქონდა ამ პროკურატურის მიერ ბახვაჩი ქობავას ჰქონდაც გამოტანილი გასაბრალდებო დასკვნა და ის დღეს აქ უნდა იქნეს ციხეში, სადაც მე ვიზივარ. მან ამ ჯობიდან ერთხელ ბრძოლაში სიკვდილით და ბლურად შესვლა ისტორიაში. ნივალიშვილის პროკურატურა ეს კაცი გამოაცხადა სისხლის სამართლის დამნაშავედ. თუ იმ ქვეყანას, სადაც ბახვაჩი ქობავას აცხადებენ სისხლის სამართლის დამნაშავეს, სიცხვილით ქვეყნის მოქალაქეებს, რომელიც ხმას აღებენ იმ სტატუსში, რომ მათ გმირებს აცხადებენ კრიმინალებად. მაშინაც კრიმინალები კიდევ დაიარებიან წყნარად ქუჩაში და რუსეთის დროშებს დაფრიალებენ. მაგრამ კიდევ კარგი, უკრაინელების მაგრამ ქართველებთან ერთად ჩვენს ისეთი შანსი უახლოეს თვეებში, როგორც არასდროს უკრაინა ამურს იმარჯვებს და 10 წელი აღარ გაიხსნება ასეთი შესაძლებლობის ფანჯარა, როგორც გაიხსნა ახლა. ამიტომ შემდეგი კვირეები და თვეები არის მოქმედების კვირეები და თვეები. მე მინდა ვიმართო საპარლამენტო ოპოზიციას. გვეყო პარლამენტარობის თამაში. მე არ მოგიწელებ პირისად ვთქვია, რომ გამოხვიდეთ პარლამენტში. არა, იყავით პარლამენტში. მაგრამ ცივილიზებული კითხვა პასუხი, აბა ამ კონკრეტულ საკითხზე რას ფიქრობთ? ერთ საკითხზე არის ხოლმე სალაპარაკო. როდის წახლავთ როდის გახლავთ ამ პარლამენტმა, როდის მოშორდებით ხელისუფლებას უბრალოდ? სხვა კითხვა პასუხი დღესდღეობით არ შეიძლება იყოს. საუბარია საქართველოს გადარჩენაზე. ამავე დროს მე მინდა უცხო ყველას, რომ ეს არის გასაკეთებელი, იმიტომ რომ იმ პერიოდში, როცა უკრაინა იბრძვის მათ შორის საქართველოსთვის, ესენი ამზადებენ საქართველოს გადაცემას რუსეთისთვის. ესე სხვა შორის ამზადებენ ჩემ გადაცემას რუსეთისთვისაც. მაგრამ ჩემი თავი ჯანდაბას და სიცოცხლეს რა აღდგა თუ სამშობლოზე გადავარჩინე. ისინი ამზადებენ საქართველოს გადაცემას რუსეთისთვის. მზადდება პროვოკაცია ტერიტორიების შიგნით ოკუპირებული ტერიტორიების გასწვრივ. დღის შემდეგაც რუსეთი მოგთხოვს ნეიტრალიტეტს, ესე იგი გამოაცხადა ნეიტრალიტეტს, ნეიტრალიტეტს შემდეგ რამდენიმე თვეში თუ ერთ წელს
საქართველოს გახდება რუსეთის ოფიციალური ნაწილი. ეს არის ამათი გეგმა. და ყველაფერზე უკვე შეთანხმებულები და გალიგებულები არიან. ახლა უკვე ჩვენი თაობის ამოცანა ეს არ დაუშვა. ამიტომ აქ უნდა იყოს სრულად ერთიანები. სრულად ერთიანები. 2008-ში მე ისე როგორც ელესკი ახლა არ გავლენი ჩვენი დედაქალაქია. პრეზიდენტის სასახლიდან რამდენიმე კილომეტრში იყო რუსული ტანკები. ყოველში გადმოსხმული ყავდა სპეცრაზმით ჩვენ გასაღებულებლად და თუ არა რუსის გამოსვლა, რომელსაც ტელეფონში უყურებდი და ვამონათები როგორც შემეძლო, როგორც ახლა ზელენსკის საჯარო შედა უკვე, ბევრად უფრო ეფექტურად ალბათ, ეს საჯარობა მაინც მუშაობს, ვეუბნებოდი რომ დროზე მოდი, დროზე. და მას გადაარჩინა მისმა გემმა და მისმა თვითმკვლელმა, მაშინ საქართველოს ისე როგორც ჩვენმა გმირმა ჯარისკაცებმა, რომლებშიც მათ შორის იყო ის სამი ჯარისკაცი, ვინც იყო, ვინც დაიღუპა ამ დღეებში. როგორც უნდა გითხრათ, რომ ის რომ დღეს კიდე გვაქვს სახელმწიფო უფლება იმ გმირ ჯარისკაცების და განსახურება და ჩემი წვლილისამაც შეტანილი ამაში. მე არ წყვის, როდესაც ის ხალხი, ვინც მერიტოკრატიის გამო არ ჩემი ნაცალი იყო და არც ახლობელი, დავაწინაურე თანამდებობის დავნიშნე. ტელევიზიაში გამოდის კალკულაურით და ზოგიერთ მაგალითს საერთოდ მახსენებს, თვითონ არ ვარცხებო. არ წყვის, ესე არის რა ვქო ცხოვრება. მე მიხარია, რომ როდესაც მრავალი ჩქვა მიტინგი იქნება, იქ შეიძლება ყოველთვის იყოს 50 100 კაცი, რომელსაც ჩემი ამ მიტინგზე ხსენება ჩემი სახელის აქციამოვლებს, მაგრამ ის რომ ეს მიტინგი იკრიფება, ეს არის 2008 წლის დამსახურება, ეს არის იმ რეფორმების დამსახურება, ეს არის ის მიშას ხაობა, რომელიც თავისუფალია, ლაღია და განსაკუთრებულია. ამიტომ შემიძლია დაუსწორებელო ჩემი სახელის გაგონებას. თავარია თქვენი სამშობლოს თვის იბრძოლოთ და იბრძოლოთ და არ ვიყოთ ორმაგ სტანდარტებს ენტეროთ. ჩემი მეგობარი ანტონ ბლუკელი, რომელიც ამასინა გამოვიდა, თქვა, რომ 2008 წელს შექმნეს ყალბი ნარატივები. ხომ არ იცით, ვინ შექმნა ეს ყალბი ნარატივები 2008 წელზე? თუ გასაგებია რუსეთმა. ხომ არ იცით, ვინ დაწერა, რომ სააკაშვილმა გააღვიძა მძიმარი ცხინვალი და უნდა ამისთვის გასამართლეს? შემთხვევით ის ქადაგებული ხომ არის? ახლა რომ გავიდეს ხოლმე ტელევიზორში და თავს საქართველოს პრეზიდენტს უწოდებს. მან თქვა, რომ სააკაშვილმა დაბრუნდა ბრძოლაში ცხინვალი და ამას ბლინკენმა უწოდა ყალბი ნარატივები, რომელიც იქმნებოდა 2008 წლის გარშემო. მე არ ვინახე არანაირ გეგმას, უბრალოდ უნდა შეგვეძლოს გოდიშის მოხდა და არა ის, რომ მაშინაც სწორი ვიყავი და ახლაც სწორი ვარ. და როდესაც ამას ამბობ, მე არის გამართება ძალიან ძნელია და უნდა თქვა შემდეგი, რომ ხაგი სასამართლო, რომელიც ხსენებათ მათ არ უნდათ, იმიტომ ისეთი იმედი ქონდა, თუ ხაგი სასამართლო სააკაშვილს გაუწმინდა, თქვა, რომ საქართველოს მხარემ დაიცვა ორის ყველა წესი და დანაშაული არ ჩაუდენია. ეს არის პირველი შემთხვევა, როცა ორი მხარეა ყოველთვის და ერთი მხარე ფრიად გამართა. ჰოლანდიაში მე მოვიდა სასამართლო უმალიშვილის გამოძარული ოლიგარქს, ვიღალიმე რუხაძეს. ჩვენ მოვიდეთ, ეს იყო ჰოლანდიის რეგიონალური სასამართლო, ჩვენ მოვიდეთ ჰაგის სასამართლო, ჩვენ მოვიდეთ სტრასბურგის სასამართლო. ერთ-ერთის დიდი კავალდაზე მოვიდა ბერლინის სასამართლო. გიგი კავალდაზე ჩვენი გმირი გენერალი გაამართა ბერლინის სასამართლო და იმიტომაც, რომ სააკაშვილი უსამართლოდ ზის საქართველოს ციხეში. ერთ-ერთ სასამართლოს, რომელსაც ჩვენ ვაგებთ, არის აესთეის სასამართლო, დაფიქრ თამაზე, ჰაგას აგებს, სტრასბურგს აგებს, ყველაფერს აგებს და უკრაინა იგებს. უკრაინა იგებს და თქვენი დროს იწვლება. მე არ ვაპირებ, თქვენ რაღაცები დაივიწყო. ალბათ რაც არ არის გემოქმედით, ყველა მოგლოდ, მე ფიქრობ ამაზე უნდა იფიქროთ.
მე მიმაჩნია რომ ამ ხელისუფლებას თუ ჩვენ ვიქნებით აქტიურები ამ ხელით დარჩა მაქსიმუმ ჩვენახევარი ჩვენ არ ლაპარაკ იმაზე რომ ამ ხელისუფლებას უნდა გაიძულოთ ეს გააკეთოს ეს გააკეთოს ეს არის თაგვის აგება ვერაფერს ვერავის ვერ ვაიძულებ როგორც პუტინს ვერ ვაიძულებ თუ რამე გავაკეთებიოთ ესე პუტინის გაგზელებს ჩვენ ვერ ვაიძულებ მოდი მივიდეთ და მოვთხოვოთ ვის უნდა მოთხოვოთ პუტინს ეს ხელისუფლება წავა მოსავლეთში თუ ამ გაზაფხულზე ამის შემდეგ უნდა შეიქმნას ეროვნული თანხმობის სტავრობა ბაჭური შეიძლება იყოს წარმომადგენელი შესული ნაწილები ქართული ოცნებისაც მის შემდეგაც უნდა ჩატარდეს თავისუფალი არჩევნები იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ვალი იმ მომენტს როცა რუსეთი იქნება ჩამოშლილი დავხვდეთ გამართული წელში გამართული მომზადებული იმისათვის რომ ის მომენტი რომელიც დავით აღმაშენებელს დაუდგა დიდგორის დროს ჩვენ არ დავუშვათ მე მაჩვია დემნა გვასალიას მაისური დემნა გვასალი არის შუღების სიმბოლო და მე არ ვიგამიწებს ლაპარაკს რომ ჩვენ ვარ დემის პარტია ყველაზე მეტად მიზღება მსოფლიოში ომი მაგრამ აფხაზეთი მე არ დამიწყნია ცხინვალი მე არ დავიწყნია განსხვავებით ბელგიისგან და მე ზუსტად ვიცი როგორია მოხდეს მათი დაბრუნება საქართველოს სახელმწიფოს თავისუფალ სახელმწიფოში როგორც თავის საქართველოში რომელიც იქნება ევროკავშირის გზაზე საქართველოში რომელიც იქნება ევროკავშირის პასპორტები მაშინ ყველა მათ ყველა კომპლექსზე მოექცევა ეს იქნება მოექცევა ეს იქნება შიდობიანი დაბრუნება მათ აღარ შეეშინებათ რომ ისინი გაქრებიან უკიდან მათ აღარ შეეშინებათ რომ მათ კულტურას ენას ვიღაცა გადაიმტერება და მოსწყობს მაგრამ გეგმა არის შემდეგი გაზაფხულზე აქტავრობის შეცვლა და ეროვნული მთავრობის ჩამოყალიბება წლის ბოლომდე ბულგარეთში არჩევნების ჩატარება და ამ წელს უკვე დაწყება რეინტეგრაციის აფხაზეთის და ცხინვალის საქართველოს სახელმწიფოს შემადგენლობაში აი ეს არის ის ისტორიული ფანჯარა რომელიც ახლა იხსნება უკრაინის ფონზე ამას ხალი არ გაუვა ჩვენი მეგობრები პირველი ძველი და ბოლოს მინდა რამდენიმე სიტყვა თქვა და თუ გულება შემოთავმი ქართულად я хочу привитати всех своих украинских співвітчизників дуже пишаюсь вами і дуже огидно мені за грузинський уряд який зрадив Грузії, який зрадив Україну. Грузинське правительство повністю відбуло під Путіна. Но Ханна довіла в тому, що 2000 наших грузин зараз зі зброєю в руках разом зі збройними силами України захищають Україну. Це кілька з них загинуло вже. Мені дуже приємно, що дуже багато грузинських волонтерів зараз в Києві, що вся Грузія за вас поливає, і це додає надію, що наші відносини зміцняться після цієї перемоги війни. Я абсолютно певний, що буде перемога. Так у нас є путінський уряд. Але ми теж займаємось тим, що все зроблено для того, щоб їх скоро не було. І Україна, і Росія, і Грузія об'єднали свої сили для спільної перемоги. Ще більш наших бійців зараз збираються приїхати до вас. Вони не бояться, тому що вже є у нас загиблі. Загиблі, в тому числі люди, яких я знав особисто, і мені дуже прикро, коли я про це чую. Але нема часу зупинятися. Перемога буде за нами. Слава Україні!
მეგო გასაგები იყო ისე და ცხოვრა პირასკო დიდი მადლობა რომ მიძლევა საშუალება ამ ასეთი განცხადების კეთების ჩაოლ მოსალო მოკლე განცხადება გვიდა რა პარიტეტიური დაცული სუ ეთიკურია შეიძლება დაასრულა კი რა ფაქციონალურად მინდა ისწავლა და ციფრებს რომელიც რადგანმა გააჩერა ჩვენი დაავადების კაჩისკის სამდივარო საქმის ხარჯებს ესა სიცრუე ესა ტყუილი კაჩისკის რაღაცებს პოზიციას ვაფიქსირებ, ჩვენ კორექტულად ვიქცევით, მაგრამ ბატონ ბატონღაც ძლობის გარდა. ბატონ დიდო ბატონღაც ყოველთვის ვერი იყო შინაარსი, ვერ გამოგვაქვს ამ ცხენოდეთ აქვთ ლექსიკაში და ჩემი ადგილის ამბავდება. თავის უნდა შეიძლება შეურაცხყოფის გარეშეც ჩვენ ამას აუცილებლად ვუწევთ და ძალიან გხოთ რომ ბატონ დიტოს მისცე ჩენიშნა რომ აი ეს ორი ტერმინი შინაარსი ვერ გამოგვაქვს და ცხენოდეთ თავისი ლექსიკიდან და აზრი ჩამოაყალიბოს ისე. ძალიან დიდი მადლობა. და ყოველთვის მოგიწოდებთ მხარეებს, რომ იყოთ მაქსიმალურად კორექტული და ყოველთვის დავხსენებთ იმას, რომ სასამართლო ეს არის კონფლიქტების მაგრის ადგილი, ბუნებრივია თქვენ ერთმანეთის პოზიციას არც იზიარებთ და არც ალბათ დაიზიარებთ. არასოდეს, მაგრამ ერთმანეთს მიმართ პატივისცემისა და კორექტურობის გამოხატვის ვადებულება გაქვთ. მოდი, ბატონო, თქვენ გინდათ რაღაც მომენტში და ამის გამო ბოლოს შემოგვეთი და აქამდე არ გქონიათ საშუალება ეტყობა გაცნობოდით და გირჩევით სათითაოდ დაახლოებით 5 რამდენი ტომია ეს მაგდონისი. ვერ ციტყვით მთელი უღალდერია თქვენთან და შეიძლება წაიკითხოთ იქ. იქ არის ეს ეგრეთ წოდებული თაიგულების ხარჯებით. თქვენ რაც გინდათ ის დააძახეთ და დაუძახეთ, მაგრამ მოგიწოდებთ რომ გაარკვიოთ, იმიტომ რომ 8 მილიონი ნახევრის ბუტოქსი არის ძალიან ბევრი. კარგი, ვაგრძელებ. ჯულია გადახედოთ საქმეს და ისე ჩაერთოთ. ვინ იქნებ? ის რეკომენდაცია. რა, რა, რომ სამართლებრივი
პირველი უნდა იქნას გამოკვლეული ჯანაშიას მტკიცებულებები და ვინაიდან ჯანაშიას ადვოკატი არ იმყოფება ამეტად საქართველოში მოგვიწევს რომ გადადოთ მომავალ ყოველ პერიოდში და ჩვენი მტკიცებულება ჩვენი მტკიცებულებები ჩვენი სტრატეგიის თანახმად გამოკვლეული უნდა იქნას ჯანაშიას მტკიცებულების შემდეგ ანუ რა გამოვიდა დღევანდელი შეხება მე მხოლოდ განცხადების მოსასმენად გამართე ბატონი ხარ ბატონ დიმიტრი რო ჯერ მოვისმენთ განცხადებას და შემდეგ დავცხადოთ ტიცებულებების გამოკვლევას აგრძელებ თო და მომავალში მე ყოველ პროცესზე ბრალდებულს ვაძლევ განცხადების გაკეთების შესაძლებლობას. ეს თქვენ იცით, არასოდეს არ შემიზღუდავს პირველი პროცესიდან დღემდე, რაც ის ამ პროცესებში იღებს მონაწილეობას, მაქსიმალურად აქვს იმის შესაძლებლობა, რომ თავის საქმეში თქვას. მაგრამ ისე მიგამაკეთებინებ, რომ პროცესი მხოლოდ და მხოლოდ გაიგივდეს განცხადების გაკეთებასთან, რაც გამოიწვევს იმას, რომ საერთოდ არ გავმართავ პროცესს, მანამდე სანამ არ დავწუნდები, რომ იმ დღით დაცვის მხარე თავის მტკიცებულებებს იკვლევს. მაგალითად, კპირდებით შემდეგ სასამართლოს სხდომაზე. ჯერ ვიკითხავ იმას, რა ხდება დაცვის მხარე რას იკვლევს, თუ არაფერს არ იკვლევს, არ გავმართავ სხდომას. საქმის განმავლობაში რომ იყოს და მიხელ სააკაშვილი რომ იყოს ამ ადგილზე რა პრობლემა არის ხომ მომხდარა ხოლმე არაერთხელ პროცესზე ან ადვოკატი ვერ გამოცხადებულა ან არ გამოცხადებულა ან მტკიცებულების გამოკვლევა არ მომხდარა და ამის გამო პროცესს გადადებულა ჩვენ ამასთანავე ის წინაღები კი არა ვართ რაც თქვენ ბძანეთ წეღან რომ კი ბატონო წინასწარ შევათანხმოთ რას ვაკეთებთ და წინასწარ დავგეგმოთ პროცესი და თქვენს გექნებათ და ჩვენს გექნება გეგმა პროცესის მიზანობის და ეს გეკეთება საპირე რაც ხარ ეგ არის არავითარი პრობლემა როგორც საქმე ისე რომ დღეს მე ავთვილოთ თომად ეს მიშოს ტყუილოკია ჩატარდა რავდებულმა საქართველოს მესამე პრეზიდენტმა მისთვის მიჭრული უფლება გამოიყენა ბატონმა ჯანაშიმაც გააგზავნა პროცესი მანამ სანამ შეეძლო დამოუკიდებლად გაიგზელები და ადვოკატის გარეშე მტკიცებულების ბუნებრივია ერთი ხოლმე ცოლის გამოკვლევას არ უნდა დაიწყებს და ან გამაგებინეთ ეს პროცესი დავიდეთ მაგრამ ჩვენ ბატონ ქიმურის ადვოკატის დაუცხადება ან დაუცხადებაზე ვართ დამოკიდებული მაშინ მითხარით როდის ცხადდება ეს ადამიანი პროცესზე თუ ანუ არ გამოცხადდება თუ თქვენ იმას იტყოთ რომ მე პროცესი არ ჩავატარო ეს მოთხოვნა არავინ არ ეთხოვს ბატონო ბადრი მაგას შემდეგ ის უნდა ისე ხოდა ისე ნუ გავაკეთოთ და ისე შეხვას მომიცენთ რომ აი რაღაც დაცვის ხარე ასე ისე შევაჩერებ ასეთ საქმეს პროცესამდე ვიკითხავ რას იკვლევ დაცვის ხარე
ჩვენ დღეს გამოსაკვლევი არაფერი არ იქნება, არ გამართება სხდომა და დამატებით კითხვები არ დაიწყოს. ამას მოგობნე, რომ არ გაგიგვირდეთ, რატო არ ჩატარდა დღევანდელი სხდომა. ეხლა რა შეიძლება? ჩვენ გეუბნებით, რომ არ მოგვიწევთ ეგეთი რაღაცა. ხოში არ წერ ჩვენ ქვეყანაში. მაგაზე აღარ მეუბნებით თქვენ. თქვენ დღევანდელ სხდომაზე განაცხადეთ, რომ თანახმა იყავით დღევანდელი სხდომა გაგრძელებული. შემდეგი სხდომა, ასევე თქვენი ადვოკატის გარეშე რომ მოგვიწიოს, რომ ჩავატაროთ, თუ ელოდებით მას. და თუ არ გეკარდათ მომავალი პროცესისთვის რა ხდება? ჩავუშვით შემდეგი სხდომა, ჩვენი პოზიცია წინასწარ გეცოდინებაც და შესამცირებელ პრობლემა არ არის. და დღევანდელი დღისთვის გამოყოფილი რაც იყო ის, რომ წერილობითი მტკიცებულების გამოკვლევას რა უნდა, რატო არის ესეთი რაღაცა თვითმიზანია, რომ დაგიყვას მაგალითად თუ მოსმენ ერთმა რაღაცა სხვათა შეიძლება მეორე მოწმე ან მოხსნათ არ დაკითხოთ, მაგრამ წერილობითი დოკუმენტაცია ხოლმე შეცვლას ის გამოკვლევას რა უნდა დღევანდელ სხდომას. აი ეს უკვე მიუთითებს იმაზე, რომ არა ხარ თქვენ საქმის გამხივით დაინტერესებული მხარე. მე არ დაისვას კითხვები იმასთან დაკავშირებით, რატომ გრძელდება ეს სხდომა უკვე 6 და 7 წელია. აი გრძელდება, რომ მათ შორის ჩვენი ამ პოზიციით დღევანდელ სხდომაზე, როცა უნდა სასამართლოს ეკვლია დაწესხარის მტკიცებულებები, არცერთი მტკიცებულების გამოკვლევა არ ხდება და ხდება პროცესის გადადება. ეს არ არის ხელ შეშლა. ბატონო, შვიდი წელი მოწმე დაიბარეთ, სადა მიმართეთ მოსამართლეს, რომ მოწმე გამოძახებული ყოფილიყო, დღეს ველოდებით მოწმეს და გვაჩვენებთ ხება სასამართლოს მიმართოს. არა, ნუ ჩვენ დილობის პრობლემაა კიდე. ხათა შორის და რომელი თუ იარესია, მოდი ვიდაოთ რა, მაგარი დილობის პრობლემა გქონთ ხენ რა. კარგი, ჩაინიშნეთ მეცნიერ ქვეყნაში შენ შეიძლება ეს თარიღად ჩაინიშნეთ, ნახეთ ახლა 5 აპრილი თუ იქნება დამისაღები 11:12 საათი. 5 აპრილი 12 საათი და ის პირობა ზალაში არ არის. 5 აპრილი 12 საათი. ზევანდელის სტუმარი დამთავრებული.